დავიდრე სტუმარს წარმოადგენთ მოკლე ვიდეო მინდა რომ გაჩვენოთ. ათასშვიდმეტ წელს შექმნით რაგბის კლუბი სოხუმი და ჩვენი ამოცანა თავიდანვე იყო აფხაზეთიდან დევნილი ზუგდიდის დევნილთა ჩასახლებაში მცხოვრები მოზარდების რაგბიში ჩართვა და ქართულ რაგბიში სოხუმის სახელის გამოჩენა. ჩვენი გუნდი ვარჯიშობს ზუგდიდში და დაკომპლექტებულია ზუგდიდის დევნილთა ჩასახლებაში მცხოვრები 2007-2008 წელს დაბადებული მოზარდები. ორი წელია ეს ბიჭები თამაშობენ სხვადასხვა ტურნირებს და 38 თამაშიდან მათ აქვთ 20 მოგება, 3 ფრე და 15 მარცხი. ამ ორი წლის განმავლობაში ჩვენი გუნდი არსებობდა კეთილი ადამიანებისა და კომპანიების მხარდაჭერით. 2019-2020 წლის ბიუჯეტი არის 16500 ლარი და ეს თანხა მოიცავს წვრთნელის წლიურ ხელფასს, სათამაშო ფორმას, ორ კვირაში ერთხელ დასავლეთ საქართველოში სარაგბო ფესტივალებზე ბავშვების ტრანსპორტირებას და ყვებას, ეროვნული ნაკრების თამაშებზე ბავშვების ჩამოყვანას, სხვადასხვა სოციალურ აქტივობებში მათ ჩართვას და ზაფხულობით 3-4 დღიან საველე შეკრებებს. გუნდში ბავშვებს არ აქვთ გადასახადი და სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ეს არის სოციალური პროექტი და ჩვენი ამოცანა ამ ბავშვების სპორტულ აქტივობებში და სოციალურ აქტივობებში ჩართვა. რაგბის კლუბის სოხუმის არსებობა დამოკიდებულია თქვენზე და თქვენს მხარდაჭერაზე. ვარჯიშების შეწყვეტა და გუნდის დაშლა არ იქნება სწორი საქციელი. მადლობა, ჩვენ თქვენი იმედი გვაქვს. დიახ, ამ მოწოდებით ეხმაურებით საქმიან დილის ეთერში. მე ყველა საქმიან მაყურებელს ახლა ვუხმობ და დანარჩენზე ცხადია გადაწყვეტილება თქვენი მისაღებია, თუმცა მინდა უკეთ გავიცნოთ კლუბი სოხუმი, რომელზეც ინფორმაცია მეც არ მქონდა, ვიდრე გუშინ არ ნახავდი ვიდეოს და არ შევეხმიანებოდი სოციალური ქსელის მეშვეობით და აღმოაჩინე ჩემთვის ლევან ჯობავა, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის წამყვანი გახლავთ და მიხარია, რომ იგი BMG სტუდიაშია TV პირველის ეთერში. ლევან, დიმომშვიდობის. დიმომშვიდობის, მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მოგვიყევით შეიძლება მეტი ამ გუნდის შესახებ, რომელსაც პირადად, ასე ვთქვათ, მართავ და ეხმარები დისტანციურად და რამდენადაც ვიცი, ეს გუნდი ბაზირებულია ზუგდიდში. კი ბატონო, მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. რაც შეეხება სოხუმს, რაგბის კლუბის სოხუმი შეიქმნა 2017 წელს ჩემი და ჩემი მეგობრის დავით გებუაძის სატელეფონო საუბრის შემდეგ, რომელიც მანამდე იქა ვარჯიშებდა ბიჭებს. წოხნელი იყო დიახი, ხო? როდესაც მისი წინა გუნდის მოთამაშეები უკვე გახდნენ აბიტურიენტები, დათომ დამირეკა ცოტა გულდაწყვეტით მითხრა, რომ ეხა აღარავინ აღარ ივლის და გუნდი დაიშლება. მეთქი, მოდი ნახოთ, იქ სკოლა არის, ამ გუნდი ვარჯიშობს ზუგდიდის დათოს წინა გუნდის ვარჯიშობდა ზუგდიდის სპორტის სასახლის უკან არსებულ საფეხბურთო მოედანზე, რომელსაც ესე საფეხბურთოდ ხშირად აღარ იყენებენ, ბალახი არის, ცოცხალი. და იქვე არის სკოლა, იქვე არის დევნილთა ჩასახლება. და თუ მივიდა სკოლაში, მოსინჯა, ინტერესი გაჩნდა და ინტერესი რო გაჩნდა, მეორე დღეს ეგრევე დავიწყეთ დათვა, რა დაждდებოდა გუნდის ერთი წლის ბიუჯეტი. პირველი წელი დაგვიჭდა 12000 ლარი და მადლობა მიშა ჭკუასელს, ძალიან დიდი მადლობა კახალანიას, დავით რაფაოს და გიორგი რუკას, იმიტომ რომ პირველი წელი ზუსტად ამ ადამიანების დახმარებით მოხერხდა. უკვე პირველი წლის შემდეგ არ შეიძლება დასახელებების უკვე ხოდავა სახელი გააგზავნა. ხო, შემდეგ უკვე ჩაერთო გიორგი მირცხოვა, მოგეხმარა ძალიან ანაკლიის კონსორციუმში. ანაკლიაში გიორგი. კი, ისე უგურიელი და ვაკის ხორცის პროდუქტები და მოვიდა შემდეგი წელი. 2019 წელი უნდა და სადოა დღეს? სადოა დღეს? დღეს ვართ იქ, რომ დღეს არის მეხუთე დღე, რაც ეს ვიდეო განათავსეთ და უნდა თქვა სიმართლე, თავიდან ამ ვიდეოს განთავსება მინდოდა იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტ პოტენციურ სპონსორთან მისულიყო ჩვენი ხმა, მაგრამ როგორც კი ვიდეო დაიდო, გაჩნდა მოთხოვნა, რომ მიაწერეთ ანგარიშის ნომერი. მიაწერეთ ანგარიშის ნომერი და ამ ეტაპისთვის 41.59% არის შემოსული, ანუ 6905 ლარი და მადლობა ისევე მიშა ჭკუასელს და გურიელს იმისთვის, რომ ისინი ისევ გვიდგან ჩონგორჩი და ძალიან ბევრი ადამიანი გაერთიანდა ამ გუნდის ირგვლივ 50000-მდე ტრანზაქცია დაფიქსირდა. რა ასაკობრივ
რასაკის ბავშვებზე არის საუბარი, ეს არის მნიშვნელოვანი. 2007 2008 წელს დაბადებული ვაჟები, იმიტომ რომ ეს არის სოციალური პროექტი, როგორც აღნიშნე და არ იმაზე დაიწყეთ ფიქრი და მუშაობა, რასაც ვიცოდით რომ მოვერეოდით და არ გვიფიქრია უფრო ფართო მასშტაბებზე. როგორც კი გვერდის ხრიდან წამოსული ვიდეოები ესე დატრიალდა რაგბის კლუბის ოხუმი, როგორც თქვენ მოგწერეთ, ასე წერენ სხვადასხვა მშობლები, რომ აი თბილისში რატო არ არის ოხუმი, თბილისში ძალიან ბევრი გუნდია და იგუში მაგალითად ერთმა კაბატონმა მომწერა, რომელიც მითხრა, რომ ორი ტყუპი ვაჟი მყავს, ვარ სოციალურად დაუცველი, აფხაზეთიდან დევნილი და სად მივიყვანო თქვენთან, როგორ მოახერხებ? ცხოვრობდნენ კლდანში და დაურეკე დავით ცხედიანს, რაგბის კლუბი ხვამლის დამფუძნებელს, ბორჯღალოსანს, ვეტერანს და ბათუმი მიხარო სექტემბრიდან ვიწყებ ვაჟის და ამბავშებს არ ექნებათ არანაირი გადასახადი, არაფერზე პრობლემა მოვიდნენ ჩვენ. კი ბატონო, ამ კალბატონს გავგზავნე ეს ნომერი და პლუს ორი ადამიანი ქართულად ერთი ვიდეო გექნება ჩასაწერი, ოღონდ სხვა მიმართულებით. რა სისტემით ხდება ამბავშვი? იმიტომ ვიცი რომ იღებენ მონაწილეობას ტურნირებში, ასე რაღაცა ღონისძიებები და ანუ ვიდეოშიც ჩანს რომ ისინი გარდა ვარჯიშისა ძალიან ბევრ სოციალურ აქტივობაში არიან ჩართული. ანუ რას მოიცავს გუნდის ხუმის საერთოდ არსებობა და რა სისტემით წრთნიან ამბავშვებს და რა სისტემით ხელმძღვანელობენ? კი ბატონო, ესე იგი ჩვენ არ მოგვიგონია რაღაც ველოსიპედი და ქართლან ზოგადად რაგბი ყოველთვის გულისხმობს სხვადასხვა სახის სოციალურ პასუხისმგებლობას და შეგვიძლია ნახოთ ჩვენი ნაკრების მორაგბეების ნებისმიერი აქტივობა, თუნდაც ახლა ისინი აკეთებენ პროექტ სახლი და აუტისტური სპექტრის ეროვნული ნაკრები და 20-მდე ნაკრები აუტისტური სპექტრის მქონე აუტისტური სპექტრის საშუალებების მქონე ბავშვებისთვის აშენებენ სახლს, მათთვის რეაბილიტაციო ცენტრში, ეს იქნება პირველი კოტეჯი. ჩვენს გადაწყვეტილი გქონდა რომ ეს სხვადასხვა ღირებულებები მიგვეწოდებინ ამ ბავშვებისთვის, მათ იციან რომ ამ და დაჩაგრო, სუსტი უნდა დაიცვა, გუნდურობა არის მნიშვნელოვანი, მათ იციან რომ განათლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და როდესაც პირველ წელს გუნდი ავიყვანეთ, მაშინვე უთხარით ბავშვებს რომ საერთოდ ჩვენ ჩამოვალთ და მოვიკითხავთ თქვენ ნიშნებს. არ გექნებათ კარგი ნიშნები, არ იქნება შეკრება. შეკრება გულისხმობს 4-დღიან სავალე შეკრებას. საერთოდ როდესაც ჩავედი, დირექტორმა გითხარა რომ იქნება გოგოებიც მიიყვანოთ და ესენი ფასონებაზე წავაგავდნენ. და ნუ კონია სხვადასხვა სახის დასუფთავების აქცია, ხეების დარგვის აქციები, კადრებითიც იწყება ეს ვიდეო, ეს არის იყო ბრაზილიის ნაკრები შაშან ჩამოსული და თბილისის თასზე მონაწილეობდა, შევახვედრით ბრაზილიის სარაგბო ნაკრების მოთამაშეებს. ეხლა მათ ელოდება ძალიან კარგი შეკრება ისევ მარტყოფის ბაზაზე 28 ივლისიდან და ჩვენი პროექტის პარკლებში, რომელსაც რაგბი აქაურობას ქვია, ჩვენ დაღუპული ჯარისკაცების შვილებისთვისაც და ვეტერანების სამხედროების შვილებისთვისაც ვაწყობთ ხოლმე საველე შეკრებებს საფხულობით და ეს ორი შეკრება გაერთიანდება და ამ შეკრებაზეც მიიღებენ ისინი მონაწილეობას. ამით იმის თქმა მინდა რომ ჩვენი ამოცანა არ არის მოძებნოთ ჩემპიონები, ჩვენ ჩემპიონებს არ ვეძებთ, საშუალო დონის მოთამაშეს გვიჩვენია მივიღოთ კარგი გულშემატკივარი, რომელიც გამტარი იქნება სარაგბო ღირებულებების. ვარჯიშებს ატარებს კვალიფიციური ანტრუფტნელი აქვს კვირაში 2-ჯერ ან 3-ჯერ გააჩნია, 2 კვირაში ერთხელ აქვს გასვლითი თამაშები მთელი დასავლეთ საქართველოს მასშტაბით და სხვადასხვა რაიონებში მცხოვრებ თავის თანამტოლებს იცნობენ და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და თუ არ აქვს თამაში კვირაში 3-ჯერ ვარჯიშობენ, თუ აქვს თამაში კვირაში 2 ვარჯიში და ერთი და ეს ყველაფერი კეთდება წელიწადში 16500 ლარად. კი, 16500 არსებობს სარაგბო გუნდი კლუბი სოხუმი. კი, ეს თანხა აი სრულად უზრუნველყოფს ყველაფერს, ნებისმიერ მსურველს შეგვიძლია ვაჩვენოთ ეს. მეცაც ვიტყვი, მეტი გამჭვირვალობისთვის მზადდოთ, რომ თუ ვინმე კომპანია გამოჩნდება ეს ბუღალტრული საკითხი, მას გადავაბაროთ და ჩვენ სპორტული ნაწილი დავიტოვოთ და ამას მივხედოთ გამართულად. ყოველ წელს ჩვენი კარი ღია, ანგარიშის ნომერი ეხლაც არის მითითებული, კლუბის საბანკო ანგარიშის ნომერი ჩვენს ტიტრზე. ყოველას ვინც დაინტერესებული ხართ და ვიცი რომ ბევრი უყურებთ ამ თემას, ეს არ არის მხოლოდ მოწოდება, ან ეს არ არის მხოლოდ ლევან ჯობავას მხარდაჭერა, საუბარია იდეაზე, რომელიც ცალსახად მხარდასაჭერია ამ სიტუაციაში. ზუგდიდში ბაზირებული ეს გუნდი ყოველ წელს იქნება მხარდაჭერილი BMG-ს მხრიდან, ეს იქნება სატელევიზიო ეთერი და მათ შორის ცხადია ფინანსურათაც ჩათვალეთ, რომ უკვე 50% შეგროვებულია. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ხარჯებისა. მე მინდა მე ვიცი როგორ მისნა ვიდეოში მოткиროთ BMG-ს სახელით. ხო, იმიტომ რომ ეს ის მაგალითია, რომელიც გადამდები უნდა გახდეს. ლევან, წარმატებები და ვიცი რა ის ნიშნავს
მიჩნევს, როცა რაიონში ჩნდება შესაძლებლობა, რომ ახალი, თქვათ, სივრცე იყოს ბავშვებისათვის, რომლებიც იქნება სპორტული თუ სხვა მიმართულებით იქნებიან აქტიურები და ისინი ხედავენ ფანჯერას, მათ შორის დანარჩენ საყვარლთან თამაშს. საზოგადოებრივი მაუწყებლის წამყვანი ლევან ჯობავა, რომელიც იმავდროულად ორგანიზებს სარაგბო კლუბი სოხუმის მენეჯმენტს და მთლიანად პასუხსაგებს მის გამართულ საქმიანობაზე, მოდმივად იქნება ჩვენგანაც ხარდაჭერილი. ლევან, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და წარმატებებს გვისურვებთ და წარმატებები სოხუმს.